ასე მეგობრებო, ჩვენი მიხარია და მიყავს ეს დარბაზიც, მიყავს ეს ჩვენი აღმოჩენები, სადაც ანგარიშო ერთგვარად და ახსამოხარული ვარ, რომ დღეს ახალი ჩვენი საყვარელი ადამიანების მცირე ნაწილი და პატარა ეს დარბაზი, მაგრამ ძალიან გულწრფელი და ძალიან კარგი ყველა მხრივ. დიდი მადლობა დაკრეულთა, მოზარდ მაყურებელთა თქვა, რომ მეორე წელია ესე ძალიან მშობლიურ მზრუნველობას იჩენს ჩვენს მიმართ. ჩვენ გახლავართ, გახლავართ მხიარული ნოტები, ასეთი თეატრის სტუდია, კარგად მოიხსენებათ, უკვე 11 წლის ანი ვართ არც ისეთი პატარები ვარ, მაგრამ ჯერ არც ისე დიდები. და იცით, მე ძალიან იხარებ, გარკვეულწილად ექსპერიმენტულია ჩვენი თეატრის სტუდია, იმიტომ რომ ჩვენთან ბავშვები თან ყენიან, თან ცეკვავენ, თან თამაშობენ და რაც თავარია, ყველაფერს აკეთებენ ცოცხლად აქ, ამ ზუთში და ახლა ჩვენთვის. საბრი ჩანაწერი არ არის, მე უკრავ, ისინი მღერიან და მე მგონი ეს ყველაფერი ძალიან კარგი, როგორც სტუდია არ არის. ყველა კარტაკი ვალა, თუნდაც ძალიან რთულია ის საბარმოდონის დესმინა შევასრულოთ, ეს არის ჩემი მუსიკლი ზაპარ ქალაქი ორი, რომელს მართლა ისეთი მუსიკაა, რა ცოტა არასაბავშვო, მაგრამ ძალიან მოწონს ბავშვებს და დიდი ხანისით ვერია. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს აქ არის შესანიშნავი საზოგადოება ბერი ანდრიას საზოგადოების ბავშვები და მათ მოყვათ და თინათინი, რომელიც არის ჩვენ უფრო გვინდა, რომ მეგობრობთ მათთან, მაგრამ ყოველთვის გავაკეთებთ მომავალში. ეს იმდა არ ამბობ, რომ რაღაცა გვინდა საქველი მოკრება გავაკეთოთ, მართლა გვინდა და მართლა უნდა გავაკეთოთ ყველა. და ამ ჩვენ ამ სპექტაკს კიდე ვაპირებ. დღეს ჩაბარდეთ, რომ არის რაღაც გენერალური რეპეტიცია, მართლა მღელვარ, იმიტომ რომ ბევრი რამ არის ესეთი. ბოლომდე ვერ არის თვალ ისე მე როგორც მინდა, მაგრამ იმედი მაქვს, ყოველთვის კარგად ჩაიდეს. Thank you.
아, 그러고 참.
Sei cui, sei caro, sei mi, dove io si, questi dei non te.
Danke! Bitte! Thank you.
Kanela. Kaçkaçı kaşaber ulan. Tarola galunçer ulan. Bulbuli kaşaber ulan. Mami kaşetirer ulan. Başka o kaçor çadır kaşı. Ne var iko pepido? Bravo. Zalina kaki modeli. Şaba mı zahe beno? Abat koşe kuyayla seçim dirakı demse. Koşe kuyayla. Koşe Roma, she's the one she got.
Gracias.